გამარჯობათ. პატრონ ინსპექტორი ჯანგიძე. თქვენი საბუთები წარმოადგენთ. გადმოგძავნით, აბა ერთ წუთში ბანკში. ხიზელი ბრანდები? დიახ. ბატონო ლუკა, შავი მანქანით, ტაქსის ტრაფარეტით. ტაქსის ტრაფარეტი არ. მოძრაობა არის 200 ლარი ჯარი. არ მინდა ბატონო ტრაფიკის ტრაფარეტი. არ გედო? არ დასამოვიდი უნივერსიტეტიდან. ну вот мы ходит а я гикуребдит да такси страфаратит შემოходит станянка дац гулисмос 200 лари дажаринеду гав лицензия арма арпаксао армен апа винге сайдан такси страфарат яру институтში დაგიდეს ვინმე თუ რა გადამოვიდი ამ თქონდა და ა თეთობა როგორ დაჩერებული რომ ველოდებოდი შემოსასწორო არ ვიცი არ ვიცი ბატონო ლუკა თქვენ ჩამოგერთმევთ ეს такси страфарат არ არის ჩემი და რა ვიცი აი, ნუ ეს ჩამოგერთმა თუ. თქვენ ყავთ მუქი ფერის მანქანა. კი აქვს 4 კარი, საბარგული, ყველაფერი, მაგრამ არ გაქვთ უფლება ტაქსის ნიშნით მოძრაობის. ნიშნი? დიახ. რატო? ტაქსის ნიშნით მოძრაობის უფლება არ გაქვთ. სად მოძრაობს? სად არის? რა ტაქსი? თქვენ მოგძანდით ტაქსის ნიშნით, ბატონო. მაგერ ბატონო, ტაქსის ნიშნით. გადმოგძანდით მანქანა? ნუ მაინო, ნა. არ ვიცი ბატონო, მაგერ გაქვთ ტაქსის ნიშნით. შეხედე ამას. ილებიეთი ჩელი საერთოდ ვიღაცას უმოს ისე იგი გურამი გურამი მიხაელი ხო? მე ისრაელის მოქალაქე რა ტაქსის ნიშანი ვიღაც მე ხო არ ვიცი რისი მოქალაქე ხარ თქვენ ხართ საქართველოს მოქალაქე არა მაქვს თქვენ უნდა გადაღებოთ ანუ ან გააკრათ თეთრი ფერი ვიღაცაზე მე ბიზნესმენი რა ტაქსი მე ხო არ ვიცი თქვენ ბიზნესმენი მე ვნახე რომ ტაქსის ტრაფარეტით მოხვედით ვიღაცამ დამიდგა ეს ეს ვინ დამიდგა სენაკიდან მზამდე კიდე აღა გურა მიხაელი ახლა კიდე მეუღლეს დაურეკავდა მეტრი გაგიჟდება აი მოგასწრებია თქვენ გადავთ ტაქსის ტრაფარეტი და მოხვედი ტაქსის ტრაფარეტი რა და ტაქსის ტრაფარეტი გადმოგძავნით და ნახეთ ეს გულისხმობს 200 ლარი დაჯარიმებას ბატონო ალექსანდრე რა დაჭი რომელი მე ტაქსი არ ვნახე ბატონო ალექსანდრე რა ვიცი ტაქსის ტრაფარეტით მოხვედით წეღან აი აქ აი ესე შემოხვედით წეღან ეს მინდა ეს ჩამოგერთვა თქვენ ეს ტრაფარეტი ვიც თუ არ მქონდა რა ტრაფარეტი არ ხონდა? აბა, აბა საიდან მოვიდა? ვერ ვიცი, საიდან იყო. დისტრიბუცია ხართ ამდივარ? აი, აბა, აი, გადმოგძანდით ეს და მანქანიდან. საქონელი გასვენა. გადმოგძანდით. ეს რა? ბატონო. აი, დისტრიბუტორი ხო ტაქსის ნიშანი რა გინდა? გინდა. თქვენ მოხვედით ტაქსის ნიშანი. ო, ტაქსის ნიშანი. თეთრი ფერი ყავთ მანქანა. თქვენი მის მაჩვენეთ რა პირადობა? ეს ჩემი არ არის, ჩემო. გავიგე, პირადობა მაჩვენებს. ბატონო, ეს უკანა 2 კარი არ გაქვს. ეს ეს მე დისტრიბუტორი. გავიგე, მაგრამ მოხოდი ტაქსის ნიშნით, მეუბნები დისტრიბუტორი ხარო, ხო? ბავშვი თავარ, ნუ ვაფშე საერთოდ. უყურეთ, რანაირი ტაქსის ნიშნით, ეს ტაქსის ნიშანი თქვენ ჩამოგერთმევათ. არ მინდა, ეს ჩემი ვაფშე არ არის. გასაგებია ჩამოგერთოთ. გადმოგძანდით ერთი წამი. აა, ჩემო, არა, ბატონო. თქვენ მოხვედით ტაქსის ტრაფარეტით, ბატონო ამირან. რა ტაქსი? ამჟამად საცხოვრებ. ე, ჩემი სულ არა, კაცო, რა შეკვა? ეს თქვენ ჩამოგერთეთ. რა ჩამოგერთ ჩემი არა, კაცო, რა შემდადები, ვაშო, მე რა ვიცი, კაცო. რატომ ისახეთ ეს უბრალოდ ბატონო ამირან რატომ ერულს ერთი წამი ბატონო პატრული კი არა გვიანი შოუს ფარულ კამერაში მოხდით გაიღიმეთ არ არის ანერულო აი